ოჯახი ეს არის საფუძველი სახელმწიფოსი ქვეყნის და ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ ბედნიერი იყოს ჩვენი ოჯახი. ამის შესახებ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა სამების ტაძარში სადღესასწაულო ლიტურგიის დასრულების შემდეგ ქადაგებისას ბრძანა. უძმინესმა ტაძარში შეკრებილებს ამაღლების დღესასწაული მიულოც. ამ დღის მნიშვნელობაზე ისაუბრა და უფლის ზეცად ამაღლების შესახებ იქადაგა. პატრიარქმა 12 სასულიერო პირი დააჯილდოვა, მათ შორის მაღალმთიან აჯარაში მოღვაწე მღვდელმსახურები. ილია მეორემ სამებიდან ერით დალოცა. ინებოს უფალმა, რომ კურთხეული და ამაღლებული იყოს ქართველი ხალხი. ბრძანა პატრიარქმა. ჩვენ დღესასწაულად ოჯახის სიმტკიცეს, ოჯახი ეს არის საფუძველი სახელმწიფოსი ქვეყნისა და ჩვენ შევთხოვთ უფალს, რომ ბედნიერი იყოს ჩვენი ოჯახები.